სალმებით მე ჟურნალისტი თამნაო ჩიცევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ტემპერატურის მატებასთან ერთად ახალციხის მუნიციპალიტეტში ნაკვეთებში ნათესები ცხმება. ახალციხის მუნიციპალიტეტში სულ 8500-მდე ჰექტარი ფართობია, რომელიც მუშავდება, თუმცა აქედან დაახლოებით 30%-იც არ ირწყვება. დღეს ჩვენ მელიორაციის პრობლემებზე ვისაუბრებთ, ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან აიკო ახალციხის მელიორაციის სამსახურის უფროსი ჯემო გიორგაძე და ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჯოლაძე. მოგესალმებით ბატონებო. მადლობა, რომ ამ პერიოდში მოიცავთ ჩვენთან გადაცემაში სტუმრობისთვის და მსათხართ, რომ ჩვენ შეკითხვებს უპასუხოთ. ბატონო ჯემო, თქვენით მინდა დავიწყოთ ამ დროისთვის დღეს დაახლოებით, არა ალბათ უფრო ზუსტად გეცოდინებათ, სულ რა ფართობი ირწყვება ახალციხის მუნიციპალიტეტში? მოგესალმებით, მადლობთ რომ მოიწვიეთ. ახალციხის მუნიციპალიტეტის დაახლოებით 600 ჰექტარი და უფრო მეტიც ირწყვება დღეს მდგომარეობით ახალციხის მელიორაციის მიერ კაცეური სამსახურიდან გამომდინარე. ესე რომ სოფლები, სადაც სატუბო სადგურები მოქმედებს და არსებობს, რომელსაც ჩვენ ვემსახურებით, ყველა სატუბო სადგური წყავს თავის ტერიტორიაზე 95% ტერიტორიებს. გამომდინარე სახნავსათესებიდან. სულ რამდენი სატუბო სადგური გაქვთ? დღეს მდგომარეობით ახალციხის მუნიციპალიტეტის და მელიორაციის დაქვემდებარებაში 10 სატუბო სადგურია. 10 სატუბო სადგურია, რომელსაც თქვენ ამ დროისთვის ამუშავებთ? რომელსაც ამუშავებთ და რომელი გამართულ მდგომარეობაშია და მუშაობს და ემსახურება მოსახლეობას და აწოდებს წყალს. დიახ. გურამ, საკმაოდ იმატა ტემპერატურამ და არც ისე დიდია იმ ფართობების რაოდენობა, რომელიც ირწყვება. დაახლოებით 8500 ჰექტარი ფართობი, აქედან თითქმის 5000 სრულად მუშავდება და აქედან 30%-იც არ ირწყვება. ესეც ალბათ ძალიან ესეთი მაქსიმუმია. რა როგორ გააქვთ გლეხებს სოფელში თავი იქ, სადაც რეალურად არ არის არწყავი წყალი? რა ხდება იმ სოფლებში და იმ გლეხების ნაკვეთებში? მოგესალმებით. პირველ რიგში ახალი არ არის, რომ ტემპერატურა მიმატა და ნალექები შემცირდა, ეს არის დაახლოებით ერთთვის ამბავი. დღეს 21 რიცხვია და დაახლოებით მე ივნისის შუა რიცხვებიდან უკვე გვალვა დაიწყო ძალიან სერიოზული. პრაქტიკულად ამ ერთი თვის განმავლობაში ნალექი საერთოდ არ მოსულა და ტემპერატურა 30 გრადუსზე ზემოთა სტაბილურად დღეს განმავლობაში, რაც იმ კულტურებს, რომელიც მოყავთ ჩვენს მუნიციპალიტეტში, ძირითადად რა თქმა უნდა ეს კარტოფილია და შემდეგ ბოსნეული კულტურები და მარცვლოვანი, ნუ ძალიან სერიოზული პრობლემას უქმნის ეს, რა თქმა უნდა. თქვენ აგე უკვე ითქვა ეს ციფრი, რომ IP მელიორაციის სამსახური 600 ჰექტარს სამსახურება დაახლოებით და 600 ჰექტარი ნამდვილად არა 30% სახნავსათესების ფართობების. და ეს არ არის ესეთი ციფრი, რომელიც სამწუხაროდ მოგცემს, ასე ვთქვათ, რაღაცა ოპტიმიზმის საშუალებას. რა კულტურები უძლებენ გურამ აი ასეთ სიცხეს იქ, სადაც მოკლედ არ არის წყალი რეალურად და მეტყვით, როცა ეს ამინდიც არ უწყობს ხელს? გეტყვით, პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ რას აკეთებენ ფერმერები, ყველაფერს აკეთებენ, რომ როგორმე მორწყონ. მაგრამ ხშირად ეს პირველ რიგში სოფელში თუ სატუმბო ან მიშებიდან, ასე ვთქვათ, გრავიტაციული на, в этом вот тут динамики архები არის. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი კონფლიქტები წარმოიშობა და ამ კონფლიქტების პრევენციას არ ვიცი ვის რუნავს საერთოდ. ანუ რიგზე ანუ ვინ ვის შემდეგა, შემდეგა და ასე შემდეგ ძალიან სერიოზული კონფლიქტები წარმოიშობა სოფლებში და ეს ცდება უკვე მხოლოდ ირიგაციის პრობლემა. სანამ ამ თემაზე საუბრობთ, ჭაჭარაკთან დაკავშირებით არ გავა არც ერთი რწყვის სეზონი, ბატონო ჯემალ, რომ სამხრეთის კარიბჭემ არ დაწეროს მასალა იმასთან დაკავშირებით, რომ იქ ადგილობრივები ერთმანეთს უპირისპირდებიან და სამწუხაროდ ხშირად ხელით შეხებამდე წმიდის საქმე. სად არის პრობლემა ამ დროს? ანუ ეგეთი ფაქტიო ხელით შეხება ეგეთი არ ყოფილა და რაც შეეხება სეზონამდე გამომდინარე, კი სწორედ ზანაბაცებმა, რომ ამინდები არის ძალიან ცხელი და ესაჭიროება მორწყვა ყველა კულტურას, რომელიც არსებობს და რომელსაც მოიხმარს ადამიანი. ხო, რაც შეეხება ჭაჭარაკის ფაქტთან გამომდინარე, არის ხალხი და არის რიგი. ეხლა ერთი სატუბო სადგური არსებობს ჭაჭარაკის ტერიტორიაზე.
რიგი არის, რიგის მიხედვით მიეწოდება წყალი. ეხლა იქ მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება და როგორ იქნება. ახალციხელებსაც აქ დათესილი და სხვა. ხო, ნუ ამას რამ შეიძლება ნაკვეთის მიხედვით უნდა მოირწყოს და ეს ისეკუთვნის ეს ნაკვეთის ფორმულები. რიგი არის, რიგის მიხედვით სატუბო სადგურის უფროსა აქვს რიგი, უწერიასია და ასე მოირწყოს ის და ასე გაგზედება ყოველთვის და ეხლა ის სხვა რა თუ რაღაც საშუალება რა შეიძლება რომ გამოინახოს იმას დაკავშირებით რომ ეხლა რიგითობა უნდა დასრულდეს ყოველთვის. ეს რიგი გასაგებია, მაგრამ რეალურად საკმარისია ეს წყლის რესურსი, წყალი ჭაჭარაკში რაც არის. საკმე უფრო ძლიერი საქაჩის გაკეთება ხომ არ არის გამოსავალი. ეხლა თუ კიდე დამატებით საქაჩი გაკეთება, მაგას რაჯობია, უკეთესი იქნება, მაგრამ აი. ანუ უფრო მეტი ფართობი მოიწყობა და უფრო მეტი გლეხი და დაწყობა. კი, სწორიზანდებით, მაგრამ ეხლა აი წარმოიდგინეთ ეს პირველი თვე რომელიც იყო. ეს ის თვე არის რომელიც არის აი კრიტიკული აქტიური მრწყვის სეზონი. აი დღეს დგომარეობთ მაგალითად ორი დღეა ჭაჭარაკის სატუბო სადგურს არ უმუშავე, იმიტომ რომ მოხმარებელი არ აკავს. იმიტომ უკვე ერთი პირველი მრწყვა არის ყველაზე მთავარი. პირველი მრწყვა რომ მოდის, მე უკვე ეტაპობრივად უკვე სუსტდება ეს მოთხოვნილება. მე ბატონო დავაზუსტებ ამ შემთხვევაში, რომელ კულტურები უძლებენ ასე თუ ისე. ეხლა უძლებს უკვე მარცვლოვანი კულტურები, რომელიც უკვე ამთავრებს ვეგეტაციას. ეს არის ყორბალი ქერი და ასე შემდეგ, შეიძლება და ასე შემდეგ. და თუმცა ამ კულტურებს თითქმის არ წავენ ხოლმე, როგორც ჩვენ თან დიახ. მაგრამ ის ბოსტნეული კულტურებს ეხლა ბოსტნეულია და მორჩა. ბოსტნეული კულტურების თითქმის ყველა სახეობას 90% მინიმუმ ასე თქვა წყალ შეიცავს და შესაბამისად წყლის მორწყვა ჭირდება და ასე თქვა სტრატეგიულ კულტურას ჩვენ რეგიონის როგორც კარტოფილია პირველი მორწყვის დაგვიანება ნიშნავს იმას რომ ვეგეტაციას ვეღარ აგზელებს ასრულებს თვითონ ვეგეტაციას ბუნებრივად ასე თქვა ისე მოწყობილი მცენარე და ცდილობს რომ ასე თქვა კანი გაიგეთოს კარტოფილო ბულკმა და დაამთავროს და ზუსტად ამას ხვდებით ჩვენ მეორე მორწყვა ხშირად აღარ ჭირდება ფერმერს იმიტომ რომ უკვე ანუ მაშინ უნდა მოესწროს პირველი მოწყვა ყველგან ჩატარებული არის პირველი მოწყვა ყველგან ჩატარებული მაგრამ დაგვიანებით მოდი იყო შემთხვევები იყო რომ გარკვეული პერიოდში სატუბო საგრძნობს არ მიუმართიათ რომ მოდი მოწყვა მეც მაგას გეთახმებით მაგას არ მიუმართიათ ხაი რომ ეგ დაგვიანებია მაგრამ ეს უკვე სხვა პრობლემას და წარმოშობს გეტყვით რა პრობლემას ისევ სამწუხაროდ ისევ მელიორაციის ასე ვთქვათ თქვენ სამსახურს ეხებოდა ალბათ ინფრასტრუქტურის სამინისტროს და ასე მთავრობას პერიოდში ეს ის არის მაგალითად იგივე ჭაჭარაკში გავავიღოთ რა რატო არ წყვენ პირველი თვიცით იგივე მე მაქვს დაკვეთი ჩემ მეზობლები რატო არ ეთხოვენ პირველი მე ვითხოვ პირველი ასე ვთქვათ ამ პერიოდში მე დიდხანს განან რიქში და არ ყოფნით აი ყურე მან სხვა პრობლემასთან არის კავშირი ანუ სატუმბის სადგური რო აიტანს ასე ვთქვათ სიმაღლეზე წყალს მე მოდის თვითდინებით ასე ვთქვათ ის წყალი გადმოდის და მოდის არხში ეს არხები არის მშრალი ძალიან მშრალი, გამოგვალული ეგრეთ წოდებული. ანუ სანამ ნაკვეთი თუ არის ამ ასე ვთქვათ არხიდან პირველი ნაკვეთი თუ არის 500 მეტრი, ამ 500 მეტრის სანამ შეავსებს ასე ვთქვათ, სანამ წყლით შეივსება ეს არხი, ასე ვთქვათ, გაიჯერჯება, ხო? პირველი მომხმარებელი, ვინც პირველი ეს აკნა შეუკვეთა ეს, ხო? ყველაზე მეტი ზიხდის. ანუ ის იმას უწევს გადასახადი შეიძლება პირველი 3-ჯერ, 4-ჯერ მეტი. და ყველა ცდილობს, რომ პირველი, ასე ვთქვათ, პირველი ნაკვეთი სხვა მორწყოს და ეს თავიდან აიცილოს და როცა დაინახავენ უკვე წყალი არის გავლილი უკვე და გავსებული ასე ვთქვათ, გაჯერებული წყალი. გაჟღენტილია არხი უკვე მერე ჩხუბი იწება მე თავი დაშერცა ჩხუბს არ შევსრები ვარ და არ მინახეთ და რა შეიძლება ჩვენ შევსრები ძალიან ბევრი თუმცა ჭაჭარაკში ბაზმეჯემა წელს ჩხუბი არ იყო თუმცა რა პრობლემებზე გლეხები საუბრობენ ძალიან ისაა რომ ჩემ ოჯახს შეეხო ასე ვთქვათ ჩხუბიც და ესე ვთქვათ რაც შეიძლება არხები გაიწმინდა აბსოლუტურად ყველა სოფელში გაიწმინდა არხები სპეციალური ტექნიკა დავიქირავეთ სპეციალური საშუალებებით გაიწმინდა ესე რომ აი არსა პრობლემა არ არის არხებასთან დაკავშირებით ახლა არხი მშრალია თუ სველია ანუ თქვენი მისით მაგალითად რომ იქცედაც არხია თქვენის მხრიდან მომსახურება არის სრულ ყოფილად გაწეული და ის რაც შეიძლება რომ მელიორაციის სამსახურმა გააკეთოს ბოლომდე ხორციელდება რომელი ზონებია ბატონო ჯემალ ალბათ სოფლების ჩამოთვლა შორს წაგვიყვანს რომელი ზონებია რომლებიც აბსოლუტურად არ შედის ასე ვთქვათ თქვენი მომსახურების ზონაში იმიტომ რომ იქ არ არსებობს რეალურად სარწყავი სისტემა და წყალი არ არსებობს არა წყალი ყველგან არსებობს და რაც შეიძლება სარწყავი ყველგან არ არსებობს ხოლო რაც შეეხება ჩემს სატუბო სადგურებს მაგალითად ნუ ჩამოვთვლი მაშინ თუ ვალის სატუბო სადგური დავიწყოთ ვალიდან ორი სატუბო სადგური არის ვალიში არის ნაოხრების სატუბო სადგური არის მერე მოყვება ფარიხის სატუბო სადგური წმისის სატუბო სადგური ჭაჭარაკის სატუბო სადგური წორდის სატუბო სადგური
საყვანეთის სატუბო სადგური და ახალი სატუბო სადგური აშენდა წელს აწყურში გამართული და ძალიან კაი მდგომარეობით და ძალიან კომფორტული ხარ. დიახ, პოზიციები სატუბო სადგურები მხოლოდ იმ სოფლებს არა, მის მიმდებარედ ნაკვეთებსაც ნაწილს წუთება. თუმცა არის შემთხვევა, როცა მაგალითად აწყურში სრულად აწყურს ვერ ფარავს, ხომ არის ეს შემთხვევა? აწყურში საკეთ ხარ გამოს არა, გაღმა აწყურს რო ეძახია, ნაკეთ სადა სატუბო სადგური არის, იქ ფარავს ეხლა. მაგრამ იქაც ნაწილობრივ მეორე მეორე მხარესაც არა, საკმე ის არის, რაც არის სატუბო სადგურები, ხომ? იქაც სოფელში ბოლომდე ვერ იფარება ნაკვეთები, ხო არის ეს რეალობა? აი რა შეეხება თქვენი თქვენი სატუბო მაგათ ვალი სატუბო სადგური ასევე მსახურება აბათხევის ტერიტორიას ემსახურება. ნუ წნისი სატუბო სადგური კლდის ტერიტორიას ემსახურება. ნუ შეძლების დაგვარად ვერსაც გადაკვეთებია, სადაც გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი, მაგრამ ახლა აწყურზე ვთქვათ, რომ აწყურს მთლიან ფარავს ძალიან დიდი შეცდომა. იქ არის ძალიან პატარა ზონა, რომელიც გაღმა აწყურს, სადაც გაღმა აწყურზე გეუბნები, თუნდაც გაღმა აწყურს იქ კიდევ აქვს ისეთი ტერიტორია, რომელიც ვერ წუდება ის ატომ გასადგური, ხო ბევრი. იცით რა არის საინტერესო, როდესაც 2017 წლის ბიუჯეტის განხილვა მიმდინარეობდა, იქ დაისვა სოფელი კლდის მაცხოვრებელმა დასვა შეკითხვა, თუ რა ბედი ეწეოდა მოკლედ მიმდინარე წლის ბიუჯეტით კლდის სარწყავ არხს. რა თუ გაქვთ, როგორც მან გადაცხადა, რომ იყო იგეგმებოდა, რომ გაკეთებულიყო, გაწმენდილიყო, აღდგენილიყო კლდეში სარწყავი არხი და ყოფილიყო წყალი. აი რა ხდება ამასთან დაკავშირებით? ბატონი გურამი ძალიან კარგად იცის, რომ თუმეტეს დიდი ღვაწლი მიუძის აღრიშული არწყის გაწმენდაში, გურამებმაც გაწმინდა, ჩვენც გავწმინდეთ და ეხლა სოფელ კდის თვითდინებით მავალი სატუმბო ის არხი გაწმენდილია და მოქმედებს, არა ხო მოქმედებს ეხლა. ანუ ჩვეულებრივ გამართულად კდის ეხლა კი კდისა ხო? ეხლა კდი დაახლოებით ერთი კვირაა, მაგაც უკვე მოქმედებს. ძალიან საინტერესოა, რამდენად აქვს მოკლედ სოფლის მეურნეობის განვითარების თვალსაზრისით რიგი პროექტების განხორციელებას აზრი და იმაზე საუბარს აზრი, რომ რეალურად აგრარული მიმართულებით უნდა განვავითაროთ ქვეყანა, როცა თუნდაც მხოლოდ ახალციხის მაგალითზე გვაქვს ეს სურათი? მოდით ასე ვიტყვი, მე ცოტა ასე თქვა ამას ამ თლიანად ამ მელიორაციაკეთ ცოტა სხვანაირად უდგები და შევეცდები მოკლედა ჩამოვაყალიბო. ჩვენ არნა ვიყოთ ამ თვით კარგ საქმეს აკეთებენ, როცა არის წყალი და როცა შეკვეთა და როცა საშუალება წყავს ხალხი მიშვებით, მაგრამ მიშვებით. ეს 10-ი სატუმბო სადგური არის, ასე თქვა, მიშვების მოწყობა, რომელიც არის ორიენტირებული იმაზე, რომ ასე თქვა, დაახლოებით ეს 1 ჰექტარ 1 ჰექტარს ასეთი ტიპის მოწყვას სჭირდება 1000 ტონა წყალი. უხეშად 800-დან 1000 ტონა წყალი ნიადაგის ტიპზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გამოდინა. სატუმბო სადგური და გამოდინა. კი, კი, სატუმბო და ასე შემდეგ. ეს დღეისათვის არის უკვე ასე თქვა ძალიან დიდი ფუფუნება. იქიდან გამოდინა, რომ წყლის რესურსი 21 საუკუნეში უკვე იკლებს რეალურად და იქიდან გამომდინარე, რომ როცა არსებობს ამის ალტერნატივები ირიგაციის, ასე თქვა, მელიორაციის ახალი ტექნოლოგიები, ახალი მიდგომები, როცა არსებობს დაწვიმების სისტემა, რომელიც სამჯერ ნაკლებ წყალს მოიხმარს, ერთი პირველი, და როცა არსებობს წვეთოვანი საწყავი სისტემები, ეს არ არის რაღაც ახალი რა, მოკლედ, და რომელიც მოიხმარს დაახლოებით 5-ჯერ ნაკლებ წყალს და უფრო მეტად ეფექტურია მცენარისთვის და ასე თქვა კულტურისთვის, ხო? და ჩვენ ისე ვცდილობთ, რომ გასული საუკუნის მეთოდებით, ასე თქვა, მამაჩემი თვითონ მელიორატორია, ჰიდრომელიორატორია და ძალიან ბავშვობიდან ვიცნობ ამ საკითხს. უკვე მეთოდები და მიდგომაა შესაძლებელი ამას გარდა. აბსოლუტურად სტრატეგიაა, შეიძლება მთლიან შესაძლებელი. რომ ის რესურსი რაც უფრო გონივრულად გამოვიყენოთ. განსაკუთრებით მაშინ, როცა ტყარში, ნუ თურქეთი სახელმწიფო გვიზღუდავს წყლის რესურსს, ელემენტარულად რო ვილაპარაკოთ, ახლა მარტო ძირითადად არტერიას ჩვენი საწყავის ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ფოცხოვი და სხვა მდინარეებიც არსებობს, მაგრამ მტკვარი მაინც ხო ძირითადი არტერია. აქ გვეზღუდება და მეორე ის, რომ ჩვენ თუ გვინდა გავზარდოთ უბრალოდ, ხო, ფართობები 600-დან სიტუაციაზე მოდით ბატონო ჯანა, გავზარდოთ 2000 ჰექტარამდე. სად არის ამდენი წყალი? სად დაუდგათ ამდენი სატუმბო სადგური? როგორ ავიტანოთ, ასე ვთქვათ. ეს უკვე უნდა მივმართოთ იმ გამოცდილებას, რომელიც უცხოეთში არის ძალიან კარგად აპრობირებული. ეს არის პირდაპირ ვიტყვი, თვით დავაოდებ, ეს არის ისრაელი. ისრაელში ბევრად უფრო მკაცრი კლიმატური პირობებია, ბევრად უფრო ასე ვთქვათ, მაღალი ტემპერატურებია, ბევრად უფრო გვალვიანია, ნაკლები და დაახლოებით სამჯერ უფრო ნაკლები ნალექი მოდის, მე მგონი, მაგრამ
ყვავის ქვეყანა და მე მგონი 100 მილიარდზე მეტი სოფლის მეურნეობის პროდუქციას აწარმოებს დოლარს. Да, ეს მის სტრატეგია თუ არ შევცვალებთ, თუ ისევ ჩავრჩით ხო მე-20 საუკუნეში ჩვენ ინვესტორებს ვაკეთებთ. ეს გარანტირებული. აი, დიახა, აი ვიდრე მეთოდებს ის შეცვლაზე ვისაუბრებთ, მანამდე საინტერესოა მეთოდების შეუცვლელად ის რასაც მიყვებით ახლა თქვენ და რა ფორმით და მეთოდითაც სარწყავიანებ მუნიციპალიტეტს, ამასთან დაკავშირებით რა გეგმები გაქვთ, მოკლედ, სად გაქვთ გეგმა, რომ დავშოთ იქ არ არის სარწყავი წყალის სატუმბი, საქაჩი და მოკლედ ეს ყველაფერი რომ გააკეთოთ. ანუ რომელი სოფლები გასარწყავიანდება უახლოეს წლებში, თუნდაც მომავალ წელს, რომელი სოფლები დაემატება? წელს მაგალითად ამ ეტაპზე გასარწყავიანდება სოფელი წყალთბილა, იმიტომ რომ ეგ პროექტი იდეას, პროექტი არსებობს უკვე და თვითინებით არხზეა საუბარი, არა ზემოდან. ხო, ხო. გასარწყავო ცდილობდათ წელს დამთავრდება და მომავალ წლისა მომავალს მოგახსენეთ, რომ ყოველ წელიწადს თითქმის 2-3 სატუბო სადგური კეთდება. მაგალითად წელს ახალი აწყური დაემატა, ეხლა წყალთბილა დაემატება. Ну, мы вот сейчас Так, когда учтеба титу ახალი სატუმბის გამართვა, თვითმართველობას ბანერი. Ай, წარმოიდგინეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს. Ну, ხო. Ага, წარმოიდგინეთ, ай, თვითონ ძრავი. Ай, ყველაზე, ай, მაგალითად, აწყურში რო დამონტაჟდა 160 კილოვატიანი ძრავი, დაახლოებით 12-13000 ძდება მარტო ძრავი. მამას უნდა ტუნბო, მე ელექტრომოწყობილობა დაახლოებით 40-45000 ადის ეგრე. თვითონ სადგურის ერთი გამართვა, მოკლედ, ერთი გამართვა. Ара, ახლა მარტო ეს ტუნბო და ის ხო არ არის, მერე კიდევ არის შენობა. ხო, მილსადენები, არხის გაწმენდება და ასე. Ара, მილსადენები, მილსადენები. Ара, თამაშაში გულისხმობ მთლიანად, უკვე როცა შესაძლებელია რომ ერთი სადგურით უკვე მიეწოდოს რაღაცა. აი, მაგალითად აწყურში ახლა გაკეთდა, კარგად გამოვიდა რა, იმიტომ რომ თვითონ ახალი ძრავები, ახალი ტუნბოები დაიდგა. ხო, და მილსადენიც გაკეთდა. იმავდე სადანდეც სადანდეც მიდის და ის აი მე რო უყურებდი რომ ნახე სოფლის ხალხმა 33 წელია ესეთი ბედნიერები არ აყოფილიყართ რა თვითონ დორწყავდნენ რა მართლა. მაგრამ არის სოფლები ბატონ ჯემალში შეგაწყვეტინებ თქვენ მე რა თქმა უნდა კარგია ეს აწყურიც, კარგია წყალთბილა, მე არ ვიცოთ მახსოვდა უფრო სწორად, მაგრამ ეს ახალი ამბავია. კარგია, მაგრამ მეორე წელია უკვე ელოდება იგივე ფერსა გიორგი წმინდა მუგარეთი. ორი სადგური გაკეთდა შარშან და წელსაც ეროდება წყალს და პლუს ამას კიდევ და კარგად მახსოვს ბატონ ჯაზას ნათქვამი შარშო გახლობთ 2 წლის წინ რომ ეს 2 წლის წინ გაკეთებულიყო და ეს ფაქტიურად დამთავრებული ვიცი ბატონ ჯემა 2 წელი ამას უყურებთ უკვე 2 სეზონია უყურებთ და ხალხს წყალი მაინც არ აქვს და ეს არავითარ შემთხვევაში არ არის პრობლემა ერთი პრობლემა კიდევ ყველაზე დიდი პროექტი რომელიც ახლა ხორციელდება რომელიც ბატონ ჯემას არ უთქია ყდის გასაწყავიანების პროექტი რომელიც ძალიან სერიოზული პროექტია არხები, აი რაც მე ვთქვი, წყლის დანაკარგის არხები ალბათ ძალიან ნაკლები იქნება, იმიტომ რომ ბეტონით კეთდება და ასე შემდეგ და ესეც ზოგადად მთლიანობაში ხო ადგილობრივი თვითმართველობის მხრიდან ყოველ შემთხვევაში მე ვისთანაც მილაპარაკია იყო ასე თქვა ამაზე საუბარი, რომ წელს უკვე ჩაერთებოდა ძალიან ბევრმა ამ ასე თქვა მაგარხების გასწრიო კარტოფილი მაგიმილით დათესა სამწუხაროდ ეს კარტოფილი უკვე აღარ არის. რა შეიძლება აი ფერსა მაგარეთი ახსენა ბატონმა გურამა. რა ხდება რა როდის შეიძლება რომ მიიღოს ამ სოფლებმა ესე თქვა წყალი და მოგახსენებთ ფერსა მაგარეთის სატუმბო სადგური ახლა ჩვენ დაქვემდებარებაში არ არის, მელორაციის დაქვემდებარებაში არ არის და ახლა გულში ჩემთვის ცნობილი არის ეს სატუმბო სადგურები გაკეთებულია და დამთავრებულია მათისა და ну албат гашება рато არ ხდება არ ვიცი რა ვიცი მაგას ინფორმირებული ამ საკითხთან დაკავშირებით თორე ახლა როგორ წარმოიდგინე ახლა რა აი რაღაც მიზეზი იქნება თორე ახლა როგორ სადგური და წყალი არ მისაც მოსახლეობას წარმოუდგენელი რა მაგრამ ფაქტია რომ რაღაც ან ბიუროკრატიული ან რაღაცა ტექნიკური პრობლემაა ტექნიკური პირობები შეიძლება თორე რა შეიძლება იყოს რეალურად ტექნიკური პირობები მეტი არაფერი არ იქნება შეიძლება გამომდინარე იქნება თორე არ ვიცი მე ვერ ხვდები რამ შეიძლება შეუშალოს მეორე სეზონი. Ანუ შარშან რეალურად ამ პერიოდისთვის ეს სადგურები დამთავრებული იყო.
შენებლობის თვალსაზრისით. არის დამთავრებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შენებლობის თვალსაზრისით დამთავრებული იყო, ეხლა რაღაც მოხედავთ და შეჩი ხოვნა დამონტაჟდეს სატუმროს. ეს უბრალოდ მაგასვანო, ხო, მილები და ასე შემდეგ, უნდა გაკეთებული ტექნიკური პირობები დაწუნებული ვიყავ. წელსაც არის, წელსაც სეზონმა უკვე გაიარა მაგის მოწყობა. რაც შეეხება იმას, რომ არსებული რესურსი იქნეს უფრო ეფექტიანად გამოყენებული, თუნდაც ის, რომ შეიცვალოს მეთოდი, რასაც საუბრობს გურამი ჯინჭოლაძე. რამდენად არის ამაზე საუბარი, რამდენად იხედება აქეთ ადგილობრივი თვითმმართველობა? ბატონი გურამი საუბარი კი ეთანხმები, რომ სამომავლოდ აუცილებელი, მაგრამ მე რა ვიცი, ჯერჯერობით შესაძლებლობები და გამომდინარე რაც შეგვიძლია ახლა, რასაც ვაკეთებ, ეგრე კეთდება და ახლა. ახლა თუნდაც ის როგორც ბატონი გურამი ბრძანა, ნუ ახლა ეგ უნდა გააკეთოს ფიზიკურად, ფიზიკურმა პირმა, არა თავისი რომ გაასარწყავოს თავისი ტერიტორიები და ბატონი ჯერ შეუძლებელი გაწყვეტენ ისრაელში. ისრაელში ეს არის აბსოლუტურად დიდი სახელმწიფო პროექტი და გეტყვით როგორ. ანუ წარმოვიდგინოთ ელექტროენერგია რა, რაც საქართველოსი ელექტროენერგია, რომ მოყავს ყველა სახლთან და დას ეგრეთ წოდებული რიცხველი აყენია და რიცხველზე უერთდები და რიცხველს როცა ასე ვთქვათ გახსნი და უბრალოდ ტონკანს რო გახსნი და ამ მილში წამოვა სარწყავი წყალი, რიცხველი წერს. აი ზუსტად ამ სისტემითაა დაქსელილი ისრაელი. კი ბატონო, სხვა დონეა, სხვა ქვეყანა, სხვა, მაგრამ როდესმე ხომ უნდა დავიწყოთ? როდესმე დავიწყოთ ბატონო გურამ? ეს მე მგონი ჩვენ თაობასაც არ მოესწრება. ამ ტემპით და ამ მე მაქვს იმედი რომ მე მოესწრები და შეიძლება ახალგაზრდა ბატონო ჯემა სამი სადგური, ზასადგურია და მეორე სეზონია ლაპარაკობთ. გურამ, როგორ ფიქრობთ თქვენ დღეს ახლა სოფლები რომლებიც ჩამოითვალა, მათი უმრავლესობა ნაკლებად გადის მაღალმთიანში, ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში აწყური, კლდე, ჭაჭარაკი ქალაქთან ახლოს არის და მაგალითად ისეთი სოფლები როგორც არის ბოგანი და ასე შემდეგ არის მაღალმთიანი. თუმცა მაღალმთიანი სტატუსის მქონე სოფლებში არის გარკვეული შეღავათები და ჩვენი ხელისუფლება იმედოვნებს, რომ რაღაცნაირად აქ ადამიანებს დააბრუნებს და გაუჩეს სურვილს, რომ თუნდაც ის მიტოვებული ფართობები მოხდეს, დათესოს, დაამუშავოს და ასე შემდეგ. აი როგორ ფიქრობთ, თუნდაც ამ პროგრამის, ესე ვთქვათ, არსებობას რამდენად აქვს ამ თვალსაზრისით მნიშვნელობა, იმიტომ რომ როცა მიწასთან გვინდა დააბრუნოთ ადამიანი, თუ ამ მიწაზე მოსავალს ვერ მოიყვანს, ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ალბათ, ხო? ეს საკითხი. აი როგორ ფიქრობთ, რამდენად წყობს ეს ხელს? ხო, შეიძლება რომ ამბობა პასუხი გასაგებია. ერთი ანუ ასე ვთქვათ, თუ ორი ხელი სხვადასხვა რაღაცას აკეთებს რა პრაქტიკულად, თუ ჯერეთი ვერ გამიგია რატომ ცდილობს ხალხის დაბრუნება სოფლად, თავრობა თავისი ასე სიტყვიერი აგრარული მიმართულების ქვეყანა ვარ და ამ მიმართულებას მიმართულებით უნდა გაგიჯერებთ არავარ, ჯერჯერობთ არავარ, ჯერჯერობთ არ გვინდა ზემართლა რო გითხრა, არც გვინდა რომ ვიყოთ ღმერთმა დაგვიფაროს აგრარულად წავიდეთ. და მეორე საკითხი ის არის, რომ მე სულ მაგას ვამბობდი, როცა იგივე ამ სტუდიაში თუ სხვა სტუდიებში ვლაპარაკობდი, რომ როცა დაიწყო იგივე ბარათების სისტემა 4 წლის წინ. დიახ. რომლის 4 წლის განმავლობაში მილიონერები დაახლოებით 30 მილიონზე იყო, ხო, საუბარი სამწუხაროა, ხო? აღარ მახსოვს უბრალოდ ციფრი 30 მილიონი, ხო? სულ მაგას ვამბობდი, რომ ეს ფული არ შეიძლება. ანუ ქალაქებს ამოაცალო ჯიბიდან, ანუ გადასახადების გადამხდელებმა გადაიხადეს ეს ფული, ხო? ქალაქებს ამოაცალო ჯიბიდან მისცეს სოფლის მოსახლეობას. დაარიგო უბრალოდ 4 წლის განმავლობაში. დაარიგო და შედეგი არაფერი არ ჩანს. ეს ფულს თუ აძლევს სოფლის მოსახლეობას მიეცი ინფრასტრუქტურულ პროექტებით. და ზუსტად პირველი ამას ვამბობდი ყოველთვის, რომ მელიორაცია მოსაწესრიგებელი აღმოსავლეთ საქართველოში ყველა ვარიანტში და განსაკუთრებით ისეთ რეგიონში, როგორც ჩვენ ვართ, თაგორიანი და ასე ვთქვათ, რთული რელიეფური მდგომარეობით, ხო? ეს არის აი როგორ ვთქვათ, აი კრიტიკული. კრიტიკული ამბავი. ამას ვამბობდი 5 წლის წინაც, ამას 4 წლის წინაც, ყოველწლიურად ამას ვიმეორებ. რომ ეს იყო უცხაში გადაყრილი ფული და რეალურად რა დაგვჭა? ისე ვის სოფლები, ისე ვის მოსახლეობა, ისე უწყლოდ და ასე შემდეგ. აი მაღალმთიან სოფლებს, ხო, მე ამბობ სამხრეთის ასე ვთქვათ განლაგების სოფლებს რა, არის სამხრეთის განლაგების სოფლებზე, ხო, თვითდენებადი არხები, იგივე ხეოთ უდავალ და ასე შემდეგ, არხე ახერხებენ ტყის რესურსები და ასე შემდეგ, აძლევს ამის საშუალო წყლის რესურსი და
აქეთ ჩრდილოეთის კომპოზიციაზე ასე ვთქვათ სოფლები იგივე სვირი ბელგატა ტანისი და ასე შემდეგ მაღალმთიანი სოფლები აი პრაქტიკულად ვერაფერს ვერ აკეთებენ რა ბოსნეული თვალსაზრისით იქ მარცვლეულის განვითარება არის თითქმის წარმოუდგენელი კი ბატონო ეს რა მაინტერესებს ბაზნეჯავალ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა რომელიც წლების განმავლობაში ხორციელდებოდა რამდენად იქნა გამოყენებული რეალურად ამ მიმართულებით იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრს წერდით იმის შესახებ რომ ფაქტობრივად ამ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის პროგრამაში ძირითადად კეთებოდა რიტუალების სახლები, თუმცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, როგორც ახლა ჩვენი გადაცემინაც ირკვევა, მოკლედ სარწყავი წყალი ყველა სოფლისთვის და ყველა ნაკვეთისთვის. რამდენად გადაჭრა, აი ნაწილობრივ მაინც სოფლის მხარდაჭერის პროგრამა მოკლედ სოფელში მელიორაციის საკითხთან დაკავშირებული. მელიორაციის საკითხს ჩვენ როგორც სარწყავ არხებს ასევე ჩვენ სასმელი წყალსაც ვემსახურებით სოფლებს. ეს ახლა დაგემატათ ხო მასიანს. ხო, დამატებული სასმელი წყალს. ხო, ფაქტიურად აი თითქმის ყველა სოფელში სადაც წყლის პრობლემა იყო, ჩვენს მიერ ხდება მოძიება სათავეების, ხდება წყლების შეკრება და მეორე მიწოდება სოფლებზე. ну ехла რამდენად საჭირო იყო კულტურის სახლის აშენება ეხლა როგორ არის იყო საჭირო კულტურის სახლის აშენება ზოგადად ზებიც უნდა დაიგოს და ის უნდა გაკეთდეს ყველაფერი რაც სოფელს საჭიროება და ეხლა რაც შეეხება სასმელი წყალთან დაკავშირებით ყველა აი თითქმის ყველა სოფელში წყალი მივიყვანეთ და სადაც რაც შეეხება სარწყავ წყალს ну რაც შეეხება სარწყავ წყალს ეხლა ალბათ მეტაკლებად ამ სასმელ წყალსაც გამოიყენებენ მოსარწყავ და ის იმათთან დაკავშირებით რომ ეხლა ელემენტარულად მოიყვანოთ საკარმინდამოში და საკარმინდამოში რომ მოიყვანო კი ბატონო იყენებენ და წავენ და აქვთ ეხლა არ არის ამათ ის მდგომარეობაში რომ არი ხადავსიო. კი ახლა რა შეიძლება თქვენ წყაროების მოძიება ახსენეთ მეც მქონდა ასე ვთქვათ კითხვა მომსადებული ამასთან დაკავშირებით აი რამდენად მიმდინარე რამდენად აქტიურად მიმდინარეობს ამ მიმართულებით სამშაური. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს აი მაგალითად ვალიში უნდა თიდან ჩამოვიდეს წყალი აუცილებლად ჩამოვა და საერთოდ აი ყველა სოფელში მართლა აქტიურად მიმდინარეობს რა ეხლა თქვენ ბატონო გურამ თუ და ბატონ ზანაძე სხვა რა თქვა თქვით მაგრამ აი წარმოგდგენი ეს ხაცი მართლა მოწადინებული არის ყველა სოფელში რაღაცა გაკეთდეს და რაღაცა არ მეპარება მის შესაძლებლობებში ჩემი უბრალოდ მე იმას ვამბობ რომ როცა ბიუჯეტის განხილვაზე ვსწრებდი და აიქიდან გამომდინარე როცა მიწვევდნენ და ძალიან გამიხარდა ეს პირველი სამი პროექტი რო თქვა განსაკუთრებით ძალიან კარგად მოხსოვს სამი წელიწადიდან იყო დაახლოებით ფერსა მიგვარეთ იმიტომ რომ ეს სოფლები იყო ძალიან აი ესე დინარის პირა სოფლები დარჩენილი სარწყავი წყლის გარეშე და ეს რო თქვა ეს რო ფერსი გიორგიცინის და მუგარეთის ასე თქვა ფერსა მუგარეთის რო თქვა ძალიან გამიხარდა მაგრამ დღემდე ეს პროექტები დაასრულებია ახლა შეერთი თუ შეიძლება კიდე ახლა აი სანამ აქ მოვიდოდით ხო შეიძლება და რომ გაგერკვია თქვენ და კეთ აი რატო არ არის რატო არ არის მე ბოდიში მაგარი ხო მე ამდენი არ არის ხალი არის ხალიც არის არქიც არის სადგურიც არის და რაღაცა ტექნიკური პრობლემა არის ეს პრობლემა გვაინტერესებს ტექნიკური საკითხია ბიუროკრატიულია როგორც გურამ მაგრამ თუ რაიმე სხვა საკითხია და რა პრობლემა ეს თქვენი კომპეტენცია რომ ის როგორი რომ აუცილებლად გავარკვევ და გეტყვით რა მოხდა და რატო არის წლების განმავლობაში ბატონ ჯემა მე ვიყავ გურამ და ეხლა მეგეკავებულებას მე ვიყავ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ჩვენი მე რომ იმ ორგანიზაციაში მუშაობდი რომელიც ცდილობდა რომ ანუ მუნიციპალიტეტებზე გადმოცემულიყო ეს სარწყავი რომელიც ახლა გაქვთ თქვენ ეს იყო ჩვენი ასე ვთქვათ წამოწყება როცა მე KR-ში მუშაობდი რა და ეს იყო მე ვიტყვი რომ ჩვენი დამსახურება რომ ნელ-ნელა ეს ეტაპობრივად გადმოეცა და ახლა რაღაცა რესურსი თვითონ მუნიციპალიტეტს აქვს უკვე და არა ვიღაცა ხაშურში როიჯდნენ იმ შეპესეს რა და ახლა და როცა ახალ პროექტი ეკეთებოდა მე ისე ვიმეორებ ამაზე ძალიან მე არც ერთი პროექტი არ გამხარებია როცა ეს დაანონსდა მაგრამ ფაქტი ის არის რომ დროში იწელება და სამწუხარო რეალობაა ხდება ადამიანებმა ფერმერებმა რომელებმაც თუნდაც მიგდებული ნაკვეთი იმის გამო დახნეს და დათესეს რომ წალი ექნებოდათ და რეალურად გაუხმათ ის კარტოფილი ეს არის დიდი ტრაგედია პირდაპირ ვამბობ რა და ბოლო შეკითხვები უნდა დაგისვათ. ანუ თუ შეგიძლიათ აი დაგვიანონსოთ, რომელი იქნება ის სოფელი, რომელიც აი მომავალ წელს მოირწყვება, რომელიც წელს მისი გასარწყავიანება ვერ ხდება, მაგრამ უკვე იქ მომავალ წელს ნაკვეთების მოწყვა შესაძლებელი იქნება, ბატონო. Ну, რა შეხება მომავალ სოფლებს? ხლა პროექტები არ ვიცი მე და აი მომავალ შეხვედრაზე რომ დამიცახებ დაუცილებლად მოვალ და უკვე ეცოდინება რომელი სოფლებთან იქნება დაკავშირებით გასარწყავი მიმდინარეობს მუშაობა ახალი პროექტები არის მე არ ვიცი პროექტებს არ ვიცი როგორ ხდება ხო ვიცი აი ერთად არ განიხილავთ ერთად არ გეგმავთ ბატონო ჯემალ ამ პროექტებს და ასე კიდე ერთად არ გადიხართ ამ გეტყვით ახლა ნუ სადგური
ჩვენ იმდენი დატვირთულები ვართ, იმდენი დატვირთულები ვართ, ჩვენ როცა უკვე გამზადდება სადური და უკვე დამთავრების პროცესია, მაშინ რო ჩაგვარდება, მე ვახოცელებთ იმის შემდგომ მუშაობის გაგზელებას. თუ რაც შეიძლება პროექტებს, პროექტები არსებობს, ვიცი რომ არსებობს, აი მაგალითად საძელის მიმართულებით არის პროექტი. საუბარი არის რომ უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს ძველი პროექტი იქიდან. ხო, ხო, მაგასაც დაკავშირებით არის. სერიოზული პროექტია. Ну, თითქმის აი ყველა სოფელთან დაკავშირებით არის პროექტი, რომ აი მომავალისთვის, რომ აუცილებლად ყველა სოფელში მივიდეს წყალი, რომ აი როგორც ბატონმა გურამ თქვა, რომ გაიხაროს გლეხმა და მიიღოს ის წყალი და მიიღოს ის მოსავალი, რომელიც იმის ოჯახს გამოადგება. რა თქმა უნდა. მე ერთი სურვილი მიჩემინდა გამოთქვა, იგივე ბატონ ჯემალის ხელმძღვანელობის მიმართ და რა თქმა უნდა კიდევ მთავრობის მიმართ და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართ. ეს სამსახური თუ შეიქმნა, ეს სამსახური უფრო ძლიერი უნდა იყოს ვიდრე დღეს არის. ეს სამსახური ანუ მე თვითონ შეგაბოსილებები უნდა ხდეს ამას. მე ვამბობ ტექნიკური აღჭურვილობის თვალსაზრისით. ეს ხალხი ხო, ვინც მე ჯემალს ყოველ სეზონზე ასე თქვა, ჩვენ ერთად მუშაობთ იგივე კლდესთან დაკავშირებით, ხშირად ჩვენ რესურსებს დებთ ამაში და ამაზე არ უყურებ ასე თქვა მაგრამ მხოლოდ ვიღაცაზე არ ვარ დამოკიდებული, იმიტომ რომ ვიცით რომ თუ წყალი ჭირდება, უნდა ჩვენც უნდა გავაკეთოთ რაღაც და მე მგონი ამაზე ხშირად გვითანაშრომლია ძალიან კარგად. Убралось, ეს ხალხი ძალიან წვალობს. თავის საკუთარი ტექნიკა პრაქტიკულად არ აყავთ და უწევთ ასე ვთქვათ სირბილი რომელი ტრაქტორს ადიქირავენ, რომელ სოფელში და ასე შემდეგ. ამიტომ თავენ ტექნიკა ყავდეს მუნიციპალიტეტს, ხო, საკუთარი და ეს უფრო მეტად მომზადებულები შეხვდებიან. ხშირად იგვიანებს ეს სამსახური, ასე ვთქვათ, თავის არხების გაწმენდას და რატომ? მეტად ტექნიკის უკმაყოფილება არ დაგვიანებს. ეს მაგალითად მაისის თვეში მეტად უფრო აღჭურვილები უნდა იყოს ჩემი ასე ვთქვათ. რამდენად ყოფნით თუნდაც იგივე ტექნიკა, რასაც გურამი საუბრობს, ბატონო ჯემალ? აი ტექნიკასა და კავშირი პრობლემა არ ქონია. შეიძლება ტექნიკა პრობლემა როგორ იყოს? აი დღეს მაგალითად მომინდომა რომ ეს ტექნიკა წავიყოლო, შეიძლება დღეს გამიჩერდეს. მეორე დღეს მაინც აუცილებლად მექნება ეს ტექნიკა. ხო, მაგრამ ერთი დღე და ერთი საათი, ზარა გენაცვალი, ერთი დღე და ერთი საათი არაფერს არ აწვდავს. ანუ ტექნიკა გაფუჭდება სიტუაციაში. ხო, თანამედროვე ტექნიკა JCB-ის ტრაქტორები ეგენი წარმოუდგენელია. დიახ, ფაქტობრივად ჩვენ დრო ამოიწრა, გურამ რომ შევაჯამოთ მოკლედ, რაში ხედავთ თქვენ გამოსავალს, რა მიმართულებით უნდა გადაიდეს სტრატეგიულად უნდა შეხედოს თავრობამ, პირველ რიგში თავრობამ და თუნდაც მუნიციპალიტეტს აქვს იმის უფლებამოსილებები, რომ რაღაც ახალებურად გადავხედოთ ამ ყველაფერს რა, მელიორაციის მიმართულებას, რაღაც ახალი თუნდაც ინოვაციური და თუნდაც ცოტა ისა თითით გასაშვერი პროექტი იყოს ვიღაცისთვის, მაგრამ გავაკეთოთ, დავწმუნდეთ, რომ რაღაცა შეიძლება ამ ახალი მიმართულებით, ახალი ტექნოლოგიით გაკეთდეს. ერთი ეს მინდა რა. მეორე რომ უფრო მეტად ასე ვთქვათ ხალხთან კონტაქტი. აი წელს რაც აი ზუსტად მაგას ვიგულისხმობ. ანუ პროექტები რაც იგეგმება, პროექტი რაც იგეგმება, იგეგმება მოსახლეობის ბასთან ერთად და ჩართულობა ნაკლებია ამას გულისხმობ ხალხს. არ ვიცი ხოლმე, როცა იგეგმება, რა თქმა უნდა, ეხლა იქ ინჟინრები და ასე შემდეგ ხალხს ვერაფერს შეიძლება ვერ შეეკითხო, მაგრამ როც მე რას ვამბობ, როცა ახალი პროექტი კეთდება და ხალხი ხედავს, რომ აი მშენებლობა დაიწყო რაღაცა და ამის გამო თესავს და ამის გამო და მე ფაქტი ფაქტზე რომ დადგება და წალი არ არის და ხმება ეს ნაკვეთები და ხმება უკმაყოფილებას იწვევს ისე მოსახლეობის. ანუ მთავრობა უნდა უთხრას, რომ ეს პროექტი კიდეთდება, მაგრამ ამ სეზონისთვის ვერ მოესწრება, გენაცვალი. მეორე სეზონისთვის მოესწრება და აი მეორე სეზონისთვის ვიფიქროთ რაღაცა აი ნაკვეთის დამუშავება. ან კიდევ ჯერ მოგატეხი კორდი მარცვლეული დათესი ამ ნაკვეთზე და მომავალ წელს ბოსტნეული დათესი უკვე როცა წყალი გექნება. აი ასეთი კონტაქტი. კი ბატონო, მოკლედ დაგეგმილი მუშაობა და წინასწარ განსაზღვრული. აი მე ვიცი რამოდენ დიდი ნაკვეთი სამწუხაროდ რომელიც გახმარა და ეს არის ძალიან, მე არ ვიცი ვისთვის როგორ, მაგრამ ჩემთვის ეს ამის ხედვა და ამის ყურება ხო არის ძალიან ტკივნეული და იმ ფერმერზე არც გელაპარაკებით რომ ამ ზამთრელზე არ არის. ნებრივია ძალიან დიდ რესურსდებენ ამაში ფერმერები და შეყურებენ ცას მოკლედ ყოველ დღე რომ რაღაცა. ნომერი პირველი პრობლემაა ისე ვიმეორებ მელიორაცია სოფლის მეურნეობისთვის ჩემი აზრით ჩვენ რეგიონისთვის. დიდი მადლობა რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ სამხრეთის კარიბჭეს გადაცემაში კვირის აქცენტში საუბრობდა ჯემალ გიორგაძე და გურამ ჩინჭოლაძე. ჩვენ მელიორაციის საკითხებს განვიხილავდით. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.